პრემიერ-მინისტრის პოლიტიკური გზავნილი ლონდონიდან გიორგი კვირიკაშვილი ანონსებს, რომ ქართული ოცნების ლიდერად მისი არჩევის შემთხვევაში საარჩევნო სიაში ვერ მოხვდებიან ადამიანები, რომლებსაც ქვეყნის საგარეო კურსთან დაკავშირებით კითხვის ნიშნები აქვთ. პრემიერ-მინისტრმა საარჩევნო სიაში დეპუტატ თამაზ მეჭიაურის მოხვედრის შესახებ დასმულ შეკითხვაზე საპასუხოდ განაცხადა. კვირიკაშვილის ამ განცხადებას საკანონმდებლო ორგანოდან უკვე მოჰყვა პოლიტიკური შეფასებები. რა პასუხი აქვს თამაზ მეჭიაურს და რას ფიქრობენ ქართული ოცნების დეპუტატები თემაზე? თამარ წიკლაური მუშაობდა და დეტალებს უკვე პირდაპირ ეთერში გაგაცნობთ. თამარ, მოგესალმები და გისმენთ. საღამშდობისა, პრემიერ-მინისტრი ლონდონიდან ამბობს, რომ უახლოეს მომავალში საზოგადოებისთვის ცნობილი გახდება ქართული ოცნების საარჩევნო სია. გიორგი კვირიკაშვილის თქმით, ძალიან ბევრ ახალ და ახალგაზრდა სახესთან ერთად სიაში ძველი სახეებიც მოხვდებიან, თუმცა შესაძლოა ძველ სახეებს შორის არ აღმოჩნდეს თამაზ მეჭიაური. მიზეზი ბოლო დროს ქვეყნის საგარეო კურსთან დაკავშირებით დეპუტატის მიერ გაკეთებული განცხადებებია. თამაზ მეჭიაურისა და მართველი გუნდის განსხვავებული საგარეო ვექტორია ის მიზეზიც, რის გამოც გიორგი კვირიკაშვილმა თქვა, რომ თუ მას ქართული ოცნების ახალ ლიდერად აირჩევენ, საარჩევნო სიაში ვერ მოხვდებიან ადამიანები, ვისაც ეჭვიეპარება საქართველოს საგარეო კურსში. ახალი სახეების წარმოდგენა გვექნება ალბათ უახლოეს მომავალში და შემიძლია გითხრათ, რომ მთლიანად ეს გუნდი, რომელიც ახალი სახეების გუნდი მყავს ხედველობაში, იქნა შერჩეული პარტიის ლიდერების მხრიდან. ინტერესი ქართულ ოცნებასთან შეერთების და აი ამ გუნდში, რომელიც იქნება რა თქმა უნდა ახალი წევრებისგან დაკომპლექტებული და ასევე ძველი წევრებისგან დაკომპლექტებული, ძალიან დიდია. მე შემიძლია გითხრათ, რომ რა თქმა უნდა თუ მე ვიქნები არჩეული ქართული ოცნების ახალ ლიდერად, გუნდში არ იქნებიან ადამიანები, რომლებსაც ექნებათ რაიმე ეჭვები საქართველოს საგარეო პოლიტიკურ ვექტორთან მიმართებაში. ქართული ოცნების წევრების ნაწილი გიორგი კვირიკაშვილის განცხადებას ბუნებრივს უწოდებს და ამბობენ, რომ მაშინ, როდესაც ქვეყანას მკვეთრად გამოხატული დასავლური კურსი აქვს, შეუძლებელია ერთ გუნდში ასეთ მნიშვნელოვან საკითხზე განსხვავებული პოზიციის არსებობა. მაგალითად, უმრავლესობის ლიდერს კითხვის ნიშნებს უჩენს ისიც, რომ დეპუტატების ნაწილმა ქვეყნის საგარეო კურსზე საუბარი სწორედ წინა საარჩევნო პერიოდის მოახლოებისას დაიწყო, იმ დროს, როდესაც ამ მიმართულებით სამ წელიწადნახევრის განმავლობაში პრეტენზიები არ გამოუთქვამთ. რაც შეეხება თავად თამაზ მეჭიაურს, რომელმაც ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში მკვეთრი განცხადებები გააკეთა საგარეო კურსსა და ნატოში გაწევრიანებაზე, პრემიერ-მინისტრის განცხადების საპასუხოდ მეჭიაურმა კიდევ ერთხელ დააფიქსირა საკუთარი უარყოფითი პოზიცია ნატოს წევრობასთან დაკავშირებით. პრემიერი აბსოლუტურად ლოგიკურ გადაწყვეტილებას იღებს, გამომდინარე იქიდან, რომ ის აფიქსირებს თავის ხედვას და უკეთრად ემიჯნება იმ ხალხს, რომელსაც იგივე ორიენტაცია არ აქვს და ეს ლოგიკურია. Ну ამიტომ ფაქტიურად ის უფრო ახლოს არის ამ თავისი გადაწყვეტილებით რესპუბლიკურ პარტიასთან და სხვა პოლიტიკურ ძალებთან, რომლებიც ევროატლანტიკურ ასე ვთქვათ თავის ხედვას აფიქსირებენ და მე მიმაჩნია, რომ ეს არასწორია და ალოგიკურია. სამ წელიწადნახევრის განმავლობაში ძალიან კომფორტულად გრძნობდნენ თავს ამ კურსთან მიმართებაში და არანაირი შეკითხვები არ უჩნდებოდათ და ეხლა, როდესაც ასე ვთქვათ, დადგა მომენტი ასე ვთქვათ ახალი პოლიტიკური ლანდშაფტის შექმნისა ქვეყანაში და ახალ პოლიტიკური ძალების გადახალისებისა, თურმე გაჩნდა რაღაც ეჭვები და რაღაც მოსაზრებები. პრორუსულები, ვერც პროტალიბურები, ვერც პროოტომანურები, ვერც ერთი ვერ დაიკავებს ჩვენს გუნდში ადგილს. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც პრემიერმა ლონდონში ჟურნალისტებთან ისაუბრა, იმ პარტიებს შეეხება, რომლებიც მისი თქმით ქვეყნის გარედან იმართება. გიორგი კვირიკაშვილმა არაფორმალურ მართველობაზე დასმული კითხვის საპასუხო თქვა, რომ საქართველოს ხელისუფლება გადაწყვეტილებებს დამოუკიდებლად იღებს. რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილის როლს ქართული ოცნების სიის დაკომპლექტების საკითხში, პრემიერ-მინისტრის თქმით ამ პროცესში ყოფილ პრემიერს მონაწილეობა არ მიუღია. ბიძინა ივანიშვილი არის ქართული ოცნების დამფუძნებელი. მე არასოდეს არ დამიმალავს, რომ მას გააჩნია ძალიან მაღალი ავტორიტეტი, არამხოლოდ პოლიტიკურ გაერთიანება ქართულ ოცნებაში, არამედ მთლიანად საქართველოში. Ну, არაფორმალურ მართველობას რას ვეძახით, არ ვიცი. თუ ჩვენ ამას ვეძახით ის, რომ სხვა ქვეყნებიდან იმართება ზოგიერთი პარტია საქართველოში, შეიძლება რომ დავეთანხმოთ. რაც შეეხება სხვა მხრივ, საქართველოს მთავრობა ღებულობს აბსოლუტურად ყველა გადაწყვეტილებას დამოუკიდებელ რეჟიმში. ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ფაქტია, რომ იმართება საქართველოს ფარგლებს გარეთ. მის მაგალითად, კვირიკაშვილი ცდილობდეს ამ ჩრდილიდან გამოსვლას,
ცოტათი მაინც ცდილობდეს. ის ამბობს, რომ ამაში გასაკვირი არაფერი არ არის, რაც ნამდვილად არის შემაშფოთებელი და ძალიან დამაფიქრებელი ალბათ ამ ქვეყნის თითოეული მოქალაქისთვის. ფაქტია ის, რომ ნაციონალური მოძრაობის წევრები კონსულტაციებს გადიან თავიანთ ლიდერთან, რომელიც სხვა ქვეყანაშია, სწორედ ისინი ცდილობენ დაგვაბრალონ არაფორმალური მმართველობა. პრემიერის თქმით, ქართული ოცნების საარჩევნო სია ცნობილი უახლოეს მომავალში გახდება. 14 მაისს კი ქართული ოცნების ყრილობა დაანონსებული, სადაც გიორგი კვირიკაშვილი უკვე ოფიციალურად დასახელდება პარტიის თავმჯდომარედ. გმადლობთ, პირდაპირ ეთერში თამარ ციკლაური საუბრობდა.